გაყვითლებული სათირა ჩიფირითა და ანაშით ტირის და თარსაც ატირებს ჩახუთულ ჩაიხანაში. მოხუცი აბდურაჰმანი ძვალი და ტყავი გამხმარი ზის და კუპრივით ჩაისვამს, ეს არის მისი სამხარი. უნახავს მთაში ბინები ზვავის ზარი და ჯახანი, ყიზლარს ყივილი ყინვების და ქორ-ბორბალას ხარხარი, კართან დამმული ვერძია, ვერძი კი არა არხარი, ადგა თავის ძას ეწია თავისი ბარგი ბარხანით, წავიდა წაიყოლია თავის მებრულის რახვანი, საწყალი აბდურაჰმანი, ძვალი და ტყავი გამხმარი, არც ნაიბი ვარ არღუნის, არც ვინმე ამილახვარი, პატივი იმიტომ მარგუნეს, მიცნეს არა ვარ ამ მხარის, მიღიმის ოქროს კბილებით, პატრონი ჩაიხანისა და მკითხავს ხომ არ ინებებთ ცხვრის დუმასა და ჰარისას, ხატზე ნაჩეხი ატყვია ჩხუბში მოქნებულ დანისა, დმანისელ თათარს ვამგონე რამ გაადმანისა. გარეთავგადაპარსული ბიჭი აწვალებს სახედარს, თარიც მეამა ფარსულიც, ბასი მეინახეთა, განფენილია სოსანის ფერი მიწაზე ფარდაგი, ვით ქარვის კრიალოსანი, მარცლე მტევანის ბადაგი, არ მინდა მე სხვა ნირვანა, კმაყოფილი ვარ ამითიც, თითქოს შარაზე შირვანის შიბუნვარები დამიდის, ცაზე ვარდია შირაზის და შემოდგომის ამინდი, მე კი ვზი, ნოღზე ინახით ძველ აღმოსავლურ ყაიდით, სხვაგვარად იჯდა ნიადაგ, ჩემი გვარი და ჭილაგი, თავიდან ამეკვიათა, შორის ჩაირი შირაქის ლეკი ხარ, მაინც ლეკი ხარ, იმამ შამილის ლეკვი ხარ, სანამ სატევარს დამკრავდე, სახელი მაინც გეკითხა.